Diaf gjaqës kamëm këneve belihim ju Sicilis, mistë Pia hajsim shvida da lamazat vitës e përcota grili, ma gram të alen lamazi dilari. Më këtë të kam përdi. Iki zanë, mi kua rabë në të tjam. Lamazi e me mi kua se së tjam indeli. Ma gram, piru dhe rikëshi të hevan deli të he, piru dhe rikëshi salami, që me stele më kore bës, da me ore virga më udiuar që të abisht të lebe biten, alë që bët që ishtë i ori sitë që e këtë kushin dhe në kasnas. Sa prange që piru ali racu e kitë Ana xhauba arari ese. Ara, nu standardul ies varto stadionul iko, ara pe es iko. Es iko ra vatsa. Me zan momentsona. Me zan momentsona. Aga ze akhali sitqa iko da chemi azrit am rejisorma shemde gavetsani saxeldegori ver davimaxsore tskhadiam. Pichis tamasa ise atsia rom shemdegi olimpiadebi albat ukve tsashi ikneba. Jebeseki iko. Ხო, ქართველი იყო. ქართველი იყო. ქართველი რატო იქნებოდა ჯაჭო? არა, ისე ვიკითხე. პარიზში. ისე ვიკითხე. კაი, მოგიყვები მაშინ თუ არ გინახავს. ქართველი რატო ეხა? რა ის სწორე იკითხა, იმიტომ რომ ლიგის სხვათაშორის ონიანი. რა გამამხოვებელი. ერთი წუთი. ლაშა ონიანი. ლიგის ფინალებზე იყო, რამდენჯერ ვიყავ მე უშაობდი გოლ და მაგ დროს ლაშა ონიანი დგავდა და აკეთებდა ხოლმე. ასე რომ არ არის ართლად ისეთი კითხვა, უბრალოდ ამისგან, ნუ შეიძლება. Ну, მისაღებია. მისაღებია. ხელზე რა გიკეთია, ბარათა რო ხონდა. ხელზე ვიკეთია საქართველოს ნაკრების ჩვენ აკვარტ და რამე. არა. კაი, მოკლედ ჯაჯოს და მათ ვისაც არ უნახავს ან ვინც დახატა, სხვათა შორის ძალიან ბევრი განსხვავებული აზრი იყო დასრულების შემდეგ. მდინარე სცენა იყო გამოყენებული როგორც სცენა და სწორედ იქ ხდებოდა ყველაზე მთავარი მომენტები. გარდა ამისა, ლუვრი, ყველა ორსეს ეზო, ანუ ყველა ეიფელის კოშკი, ყველაფერი იყო გამოყენებული და ძალიან ხშირად ხას უსვამდა რეჟისორთან, გზავნილები იყო ძალიან სწორი, თანასწორობა იყო ალბათ მთავარი სათქმელი. ცხენმა გადამრია მაგრამ და რა ხალხი იყო თან ნადალი ერთმეორეზე უკეთესი სპორტსმენების აუცარის ერენა ნადალი ზიდანი და თავარია ტონი პარკერი რა ვიცი იქ ცელინ დიონიც კიდე ბოლოში არ და მანამდე ამბობდა რაღაც აცუდათ არის და ეტლი და ვერგება და ისა მაგრამ მაგრათი ხო იქნება ეხა ვიცით რომ ხوارე ვიტყვებია მაგრამ მაგ დღისთვის და ძალიან ორიგინალურად გააკეთეს რაც შეიძლება შემდეგ ოლიმპიადაზე დილემის წინაშე არავინ არ დადგება იმიტომ რომ ამდე ფულს არ მგონია რომ დახარჯოს კიდე მაგას. იცი მარტო ფულზე არის. ძალიან დიდი ფული დაიხარჯა. იმ ნახე მარტო ფულზე არ არის. ვინც ტელევიზიაში მუშაობს და არა მარტო, ალბათ დაახლოებით ვიცით რამ ხელა შრომადგას ამ დიდი შოუს. იმას არ უყურებია. ხმამდური გაიზიარა. ჯაჯო, უზარმაზარი ტერიტორია, ძალიან ბევრი ლოკაცია, გარდა ამისა, ისეთი შოუ ძალიან სანახაობრივი და ალბათ ძალიან ბევრი ჯგუფი მუშაობდა. ამ ყველაფერს კრავდა ერთი ადამიანი, რომელიც პულტთან იჯდა პირდაპირ ეთერში და ისე წარმართე სამხელა შოუ პირადად მე აი ჭუჭყი და რაღაცა დიდი ჩავარდა შეცდომა არ მოხდა გარდა ამისა ისე მოახერხეს ამ ყველაფრის დამალვა რომ არსად არ გაპარულა რომ ეს შოუ არა სტადიონზე არამედ სცენაზე იქნებოდა რომ საათზე იყო ეხლა რომ მივალ აუცილებლად გადაბახვები უყურებ და ხვალ მე მომხვები ჩემი კრიტიკული შეხედულებები 4 საათი გრძელდებოდა ზაღლები იყო იყო ძაღლი. არისო. ძაღლი ხო ყავს ამაგერო ძაღლი. მაგრამ ძალიან ხშირად ქალთა უფლებებზე იყო საუბარი, ქალებზე იყო საუბარი, ქალის ოქროს ძეგლებიც კი ამოვიდა სცენიდან და მოკლედ ჩემთვის ძალიან მაგარი შოუ იყო და ფიქრობ მართლა არის გამოწვევა შემდეგი სხვა დიდი ღირსშესანიშნაობებისთვის. ეგ გაჩაცერავენ მაგას ამიჯერე მართლა პარიზში. მართლა პარიზშიელებოდა ეგ მართლა. მოდი ეს რამეს ვეტყვით რახან პოლიტიკა კი არა რა ქვია ოლიმპიადაზეა. მე 2004 წელს ვიყავი ჩინეთში, პეკინში. და ვნახე მაკეტი, რომელიც უნდა ყოფილიყო 2008 წელში. 4-ში ვნახე 8 წლის. ანუ იმდენად ადრე იწებენ მზადებას. დიდხნიანი მზადება. ვისი მაკეტი ნახე? ოლიმპიადის მთლიანად. აი თავის ჟურნალები მაქვს ჩამოტანილი. ოლიმპიადის მაკეტი არის და სტადიონები ის იმის. სტადიონები ვიზუალურად ეხლა რატო 4 წელი თადრე ბევრი გონია 4 წელიწადში ვაგის აშენებას და იმას ეკუმრებს. ოღონდ წინააღმდეგობა შემოხვიდე ჩემთან. მაგრამ ახლა ეგრეა გია რომ აშენება ახაც 4 წელი არაფერი არ ოლიმპიადის რო ემზადები კაცო. მოდი 5 წელი, 6 წელი. 6 იყო. თქვენ ვიყრე გაარკვეთ რამდენი წელი ჭირდება რაღაცა კონკრეტული ღონისძიების მოწყობას ჩატარებას მინდა ზუიაჩი ხლაძე დავპატიჟე სტუდიაში რომელიც ძალიან დიდი ხანია
გველოდება და ფიქრობს ნეტ არაზე კამათობენ ეს ორნიო. არაფერზე არ ფიქრობს. და მოვიდა არაჩვეულებრივ. დურმანა. არაჩვეულებრივ მეგობართან ერთად. წერა ჩაეხუტა ზვიოც და ეხუტებოდა მიშველეო. ხო, ზვიო სად მოხვდა? სალამი. თურიკ მოდი. ნახეთ რა ლამაზი. პირველად არის ტელევიზია. კი, და ვერ გაიგო სად არის. ეს შავები რა აქვს? ეს დასაწყისი პალახში დაახიანია. თვითონ ბეწვა აქ შეფერილობა ეს. აა, ის არის ბუნებრივია, ო. კი, კი. მაგარი ჩანთრელი კი ხალხს სასაცილო ძაღლი. აქიდან ესეთი ფერია, იქიდან სხვა ფერი არის. ნამდვილია? ვიტორიკო, ჯიშორიკო, ბოსარიკო. არის ბოქსიორი. არის ბოქსიორი. და პირველი კითხვა რაც მინდა დაგისვა? კი, ბოქსიორი. რატომ არ აქვს კუპირებული ყურები და კუდი? მე კი ძალიან მომწონს რომ მას ბუნებრივი აქვს ადგილზე ყველაფერი. შენ რატომ არ გაუკეთე, რატო არ მოჭერე? ხო, იცი არის. კარგი ხენი. სილამაზის გულისთვის აჭრიან ხოლმე ძირითადად ყურებს, ვისაც მოსწონს კუპირებული და მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ბუნებრივად ბევრად უფრო ლამაზი და საყვარლები არიან. როგორც ერთი მოქალაქე ამ კუც აჭრიან ხოლმე, ვისაც ბავშვები ყავს. იმათვის არის ცოტა საფრთხილო, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი კუდი აქვს და ბავშვს რომ მოარტყა, შეიძლება წააქციოს. ეხლა ეს უბრალოდ ცოტა ჯუჯა ბოქსიორი ყავს. პატარა არის, მაგრამ აი წინაზე რო ყავდა, ხო გახსოვთ კაიზერი? ხა იმას რო კუდი ქონდეს და ჭიქას რო მოარტყას, ეს ჭიქა გაფრინდება სადღაცა. ა დალეწავს. ხო. დალეწავს და არის ძალიან მწარე, მოკლედ, ფეხზე მოხვედრის დროს და ნუ ამის გამო ეკრანიზაციაში აჭრიან ამ. ბოქსიო, ბოქსერი ჯიშია? ჯიში არ გერმანული ბოქსი. მაგრამ მოკლედ არ დავა, ხო, იმიტომ რომ დღეს ოლიმპიადაზე არიან ბიჭები. შეიძლება ცოტა სხვადასხვა ერთადერთი ჯიშია, რომელსაც თათებს ხმარობს როგორც ხელებს, ან რაღაცას რო იღებს, აი როგორც ადამიანები ხელებით ვიმორჩილებთ, ანალოგიურად შვება ეს. პატარა მოიყვანე, როცა მოიყვანე. პატარა იყო, ხო, ეს ალბათ ერთი თვის ან იყო, ან არისო. დედა. ხო, ეს ძალიან ისე შემოტენილი ბოქსიორია, მოკლედ, საერთოდ არ ქონდა გეგმაში ახალი ძაღლის მოყვანა. ძალით გაჩუქე ეს? ჩემი გავაჩუქე ბოქსიორი. იმ ბოქსიორს ლეკვი რო გაუჩნდა მერე მე მაჩუქეს და ძალიან ხულიგანი ლეკვი იყო და შვაღამიზე და ამერიკას მითხეს რომ დროზე წაიყვანე, თორე გავაგდებ სახლიდან. ხულიგანი იყო, დალეცა, ხო, იქ ახლობა შეჭამ. გიყვარს ხო ძალიან. ამაზე ეს არის მამას გოგო. კი, ის როგორ ვარს? არ ვიცი. სულაზე კოცნისაც. ეს არის სოფლიოში ყველაზე ლამაზი გოგო ლეკვი. ეს არის ცუნცუნცუნ, ჩავე, აი მილიონი სახელი. შენ რაღაცა ვეფხისებრი რაღაცები რო ქვია თხომა, ეგ ჯიშები არის მართლა? ბოქსერებს არის. ეს არის? შეფერილობა აქვს. ხო, ახალს ესა, ხო. ხო, ამას ერთ ხარეს აქვს, მეორე ეს ძალიან ისეთ სასაცილო ტიპი არის რა. ძალიან სასაცილო საყვარელი და კუდი მაინც ყვაშია მეგობრებო. რაღაცა აი ძიმა კი არ გისმის რო ლაპარაკობ. აი ეს ახია ხე იყურება ხოლმე ეს არის. აი განავითარა, ლაპარაკებოდი და პარალელურად წავიდა. ერთი კითხვა მაქვს. იმიტომ აკეთა ყურში და ხო და ნუ ან ყანწი დაიჭირე. აი აქეთ გადავიდე. ზუია ძალიან კარგი ტანი აქვს, არა აქვს ღიფი ეგრეთ წოდებული. ანუ სპეციალურად ყვებავ რაღაცა კონკრეტული საჭმელი და არბენინებ თუ მოცემულობა აქვს ამ ზახს ასეთი არაჩვეულებრივი. აქტიური, ძალიან აქტიური არის თვითონ, ძალიან უყვარს ზაღლებთან თამაში და დიდი ენერგიის პატრონი არ არის, ძალიან მალე იღლება, რადგან უცხვირი არაძლევს უთხის საშუალებას, მაგრამ რა თქმა უნდა ყვებითაც ხელს უწყობთ, იყვება უმაღლეს ხარისხის აკვებით, იღებს ვიტამინებს, ყველაფერს, კოსმეტიკას და ამას რომ ემატება უკვე კარგი პირობები, რაც მას ჭირდება, ვიღებთ უკვე ესეთ შედეგს, რომ არ ზედმეტი წონა აქვს, არც ნაკლები აქვს, არის იდეალურ ფორმაში, არ უჩივის ბეთს მოკლედ. მართლა იდეალურ ფორმაში ამეგობრება. ამანაც ის არაფერი. დაჯიქი ასწავლა დედა ჩემმა. ამას თავიდან მოიყო რომ საუნდა ცოდნო და არაფერი, იმიტომ რომ ეხლა იქცევა აქ ჯერ ვერ მოშინაურ და თორე არის ზასვლელი ტიპი, აი ცოტ რომ დამინახავს არის ერთ ამბავში და ხტუნავს, იყვანდება ჰაერშია. ხო, აი გიჟი. ხალხად არის ხარ. თვალზე რა. და არც პრობლემა არ აქვს. თვალზე აქვს მოკლედ საცრემლე მესამე ქუთუთოს ეძახიან მესამე ჯიშებში ხშირია ხოლმე და ისეც არ ამოვიდა რომ გაჩერდეს რომ ოპერაცია გაუკეთოთ. ანუ ამოძდის ჩაზდის ამ და ველოდებით რომ რაღაც მომენტში ამოვიდეს და ფიქსირდეს და გაუკეთდება. ხო, კი, ჩვეულებრივად ან ჩაკერება ხდება უკანა უშლის ხა თუ არა, არ უშლის. როგორი არის? ხო, დიდაც ცოტას აწუხებს, მაგრამ მე მასაჟებს უკეთებ ხოლმე და ჩაზდის. ხო. აი მოკლედ ჩაცაცლებულია. ხო, აი ესე აქ ამოსული და მე მასაჟებს როგორც კი მოუწყეთ მე ჩაზდის ისე. მე ისე ამოზდის და მოკლედ ეს თამბოში. ოი, ჩაუვიდა. ო, გაუსწორდა. მოდი ახლა ზუიად ამ კონკრეტულად ამ ჯიშზე მივცეთ რეკომენდაცია ჩვენს მაყურებელს. რა შემთხვევაში უნდა მოვიყვანოთ სახლში ბოქსიორი? პირადად მე ისე მომწონს და ჩემ პირველი ძაღლი ვის თან შეხება მქონდა იყო ეს და გიждდები. აი, ვისაც ერთხელ კი ყოლია ბოქსიორი, აი სხვა ჯიშისკენ, აი არჩევანი რო იყოს ერთ კონკრეტულ ძაღლზე, არც გაიხედება, იმიტომ რომ იმდენად მაგარი ტიპები არიან.
ვაი, თუნდაც იცოდეს რამე, არ იცოდეს არა აქვს მნიშვნელობა, გვიშვებენ მოკლედ მთლიანად ცხოვრებას თავის ხარჯზე. ვაშო, ვასო ერქო. ვასო, რატო დახარჯე? და ერთი კითხვა მაგდათ, შეიძლება დავსვა? არა, არ ეხება ძალს. ძალიან აი თითქოს ტრენდი ეს სიტყვაც კი ვერ ვიგებ ბოლომდე. ეგ არის მოდა. მოდა. მოდაში, უი მართლა? მოდაში შემოსულია ძალიან ბევრ ადამიანს ყავს ვებხვები. რა ვებხვები? აი სამი მოყავა. საერთოდ მოდიხარ? ხო, ხო, ხდება. ძირთადად არ ვიცი. მე მგონი, TikTok-ს დიდხანს არ გხუროთ. არა, არ დასკროლოთ. დიდი ხანი. და მგიჟდები სახში ყავს ვებხვები. არ არის ასე. შენ ეწევი დილობები თუ რა არის? ვისა ძალიან პირს ხავს ხავს ვებხვებიო ჩვენთან? ჩვენთან არა, ძიმა, მე არ ვეწევი. მე დავიბადე თრალი კაიფში. აი ესეთი ბარი. ეს ჯადო ხედავ შეესწრო. პრინციპში არ არის. მე შემხედრია ფოთაშორზე ვიდეო. ქუჩაში დავიარ ვებხვებით. არაბეთში ყავთ უფრო და რაღაც არაბულ ქვეყნებში ხო, მაგრამ ახლა დავჩემი აზრი დიდი რისკია ახლა თავსაო ცხოველია. კაცებელია. ეგ საიდან ხეც ახლა ვებხვისებრი ვეთქი, მე რო ვთქვი. ეგრევე მოაპარა. ანი ჭერია რა. აი ჯადო არ არის გადაცემის თემა, მეგობრებო, დაუბრუნდეთ ბოქსი. ნახერ ალამაზი. აი. გინახი ესეთი რამე. მოკლედ, ესე იგი, დიდი მადლობა მაყურებლებისგანაც და პირადად ჩემგანაც. თითქოს რო ზაღლები, ცხოველები მიყვარს, გონია ვიცოდი, ბევრი თუ არა ცოტა მაინც და შენ იმდენი რამე, ისეთი პატარა ნიუანსები და დეტალები გვასწავლე, რამაც ძალიან ალბათ ზაღლებისთვისაც კარგია ეს ცოდნა ჩვენ რომ გვაქვს პატრონებს და ჩვენთვისაც. პირველ რიგში ის ვისწავლე რომ ზაღლების გასეირნებას შორის დიდი სხვაობა ძუს ჭირდება უფრო ცოტა დრო თუ პირიქით. არ ძუს ჭირდება ცოტა. მარტო ტუალეტის ამბავს ავიღებ, ძუბეროთ უფრო კომფორტული არის. ბევრად უფრო კომფორტულია. უფრო მალე ამთავრებს მაგამავს თორემ სეირნობა და დაკურთვა თავის თავ დორიეს, მაგრამ აი უკვე განსხვავება ეგ არის ძუს თუ მაგალითად მოსასაქმებლად ჩავიყვანთ 20 წუთი ხვაც საათ ნახევარი ჭირდება იაროს, ანუ ჭირდება იმას ვერ ვწდებით ამას. ვერც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ შარდის შეკავებაც ძალიან ცუდია, მე რჩდება კენჭები, მიწავლება ორგანიზმი 1000 რაღაც შეიძლება დაემართოს, კი? და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლების უმრავლესობა უბრალოდ ეს არ იცოდა. გარდა ამისა, ბევრი ჯიშის ზაღლებზე ვისაუბრეთ. მე მგონია, რომ ჩვენ თვალსაჩინო ცოტაოდნავ გავაფართოვეთ და რაღაცნაირად დიდი მადლობა ამისთვის. დღეს ვასრულებთ სეზონს, ნუ ჩვენ შენ დღეს ჩვენ ხვალ და დიდი მადლობა მეგობრობისთვის და ინფორმაციისთვის. მოდი შევაჯამოთ, რატო იყო აუცილებელი რომ ეს რუბრიკა გაჩენილიყო ჩვენთან და დაგვიანონსე აპირებ თუ არა რამეს ისეც, რაც ჯერ არ ვიცით ჩვენ. მოკლედ ხო, ძალიან ისეთი დიდი გეგმები გვაქვს, ეს უკვე სადღაც აგვისტოს შემდეგ სექტემბერში უკვე დავიწყებთ ნელელა კიდე თქვათ რაღაცა ისეთ ამბებს, რითიც ამაღლდება ჩვენთან დონე, ხალხის განათლების ამბავიც. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმეც ქალბატონ მაკას, რომ მოგვეცა საშუალება და მომეცა საშუალება რომ აქ თქვენთან ერთად პირველ რიგში თქვენთან დავმეგობრობულიყავი და თქვენი გაგვეცნო და თავისთავად მიგვეწოდებინა ხალხისთვის ძალიან საჭირო და სწორი და კარგი ინფორმაცია, იმიტომ რომ თემა თვითონ იმხელა არის, აი მაგალითად რომელიმე ჯიშსაც რომ ვიყვეთ ხო, იმდენად სპეციფიკური ტიპები არიან, ბევრი რაღაც არის გასათვალისწინებელი, შეიძლება არ გვეყოს 10 სეზონი ამ ისტორიაში. ბევრი პატრონი ალბათ ბევრი რაღაცა გაიგო რა ამ თემის. ხო, კი, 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 რამე არის როგორ მადლობებს იწერებ. უნდა შევა მაინც რაღაცა რომ ძალიან მიხარია ყოველთვის რომ რაცა რაღაცა გამოადგება ჩვენ შევა და რასაც ქვია რომ ეს სეზონი რომ შევაჯამოთ ხო, არ შეეშინდეს არავის ზაღლის აყვანა, პირიქით ამაზე კარგ ცხოვრებაში ვერაფერს ვერ იზამენ ამ კუთხით, როცა ეხება ცხოველს. უბრალოდ მათი მოვლა თავისთავად დრო ჭირდება, ფინანსები ჭირდება, რაღაც ჭირდება, მაგრამ ძალიან იშვიათად არიან ადამიანები, ვინც მართლა ალბათ 24 საათი რაღაც საკეთებენ, ხო? დღეში შეიძლება 1 საათი, მაინც 2 საათი გამოყოთ, რომ თუნდაც აი წამოწოლას და მოსვენებას და რაღაცას მიუაბათ და TikTok-ის სკროლვას ჯობია ჩავიდე, თან სკროლო და თან ზაღლი ვასე. საათ ყოფნი, არ ყოფნი დიმატი. ერთ რამეს გეტყვით, აი ნახეთ თავიდან სკეპტიკურად უყურებ. ვიფიქრე, რომ აი ვერ გაამართლებს ერთხელში. ხო, ბევრი თემა მაგრამ იმდენად საჭირო ყოფ, მე და მე მიყვი. ნახე, საჭიროსთან ერთად ერთ ამბეს ვიტყვი თუ შეიძლება.
Ara momdis toalebidan im zaglis gachukebis kadrebi usinatlo mia romelits მიტოვებული და ძალიან რთული ბედის ზაღლი იყო, გარდა ამისა მართლა ვერ ხედავდა და ის ზაღლი არაჩვეულებრივ ოჯახში გავაჩუქეთ, ბრავალშვილიაში და დარწმუნებული ვარ, კი, იყო მე აქ მოსული. განახეთ, როგორ ლამაზ ოჯახში მოხდა, გარდა იმისა, რომ მია იქნება კარგად, ის ბავშვებიც გაიზრდებიან, უფრო მეც სიყვარულს ისწავლიან, თუმცა მათ სიყვარული ცხადი არ აკლია. გავაჩუქეთ არაერთი ზაღლი, რომელიც მოხდა საოცარ ოჯახში და რაღაცნაირად იმასაც მივხვდით, რომ ზაღლი არ არის სათამაშო, და ზაღლი არის სრულუფლებიანი ჩვენი ოჯახის წევრი, რომელსაც ზუსტად იმდენი დრო უნდა დავთმოთ, რამდენიც მას შეირდება. და ეს დაგვეხმარე შენ ამაში. ეს ძალიან ნებიერა ვიღაც არის, კი. ნებიერა დაძინება დაიწყო. კი, ამას ახლა ჩაეძინება ამ ოჯახს. ახლა ეს რომ დამისაც SMS-ს დავიძინე. ხო და მოკლედ კი ძალიან ბევრი საჭირო ინფორმაცია გავეცით მოკლედ და კიდე ძალიან ბევრი თქვა ისეთი რაღაცები გამოგჩა ასეც ნუ ფიზიკურად ამას ძალიან ბევრი დრო ჭირდება ხოლმე და ვერ ვასწრებთ მაგრამ ძირითადი სასაუბრო რაც იყო და ინფორმაცია მისაწოდებელი მე ვფიქრობ რომ რაღაცა თუნდაც ამ ჩვენი ამ სეზონის მანძილზე სულ 10 ადამიანს გაითვალისწინებინა უკვე წინ გადადგმული ნამდვილი იმიტომ რომ ადამიანებს უკან კიდე სხვა ადამიანები დგანან და მარე მე რასაც ხედავ ზუიად გეუბნები ძალიან გაზრდილი ადამიანების ისა. მე არ ვიცი მარტო ამ გადაცემის ბრალი არ არის ზოგადად ალბათ შეგნება იმიტომ რომ არ არსებობს ეხლა იქ გზაზე სულ ეკვები დაიღრაყარეს რა ძალიან ბევრი ლეკვებია და არ არსებობს აი ყოველ საათში ერთხელ ვიღაცა ჩერდება სახლები აუშენეს ტაშტები გაუდგეს ეხლა მეორე თემა რომ ტაშტებს იპარავე ვიღაცები კიდე ნუ ეხლა ამაზე სახლებსაც ეს სახლები არ დაუნეცია სხვა ცუცი რომ დედა წავთ იქა და ეს სერიოზული დედა არის რომ დახვეწილად შემიყვარდა ცხოველები დახვეწილად აღიარე რომ ისინიც ცოცხალი არსებები არიან მთელი ცხოვრება მყავს ცხოველები ოღონდ იცი რა არის მქონდა ხოლმე ისეთი უარყოფი და აი რა ყველაფერი სახში მომყავდა მე ვეღარ უვლიდი და ნუ აი ძალიან და აუცილებლად მინდა რომ აი ამ რუბრიკას ყავს გმირი დარიკო გოგებაშვილი ხო კი საოცარი ქალბატონი მია ვინც გაგვაცნო აი საოცარი ქალბატონი და იმდენ საქმეს აკეთებს რომ ქალბატონ დარიკო მიყვარხართ ძალიან თქვენი კეთილი გულით და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მიას მაგივრად მეგიხდით მადლობას რომ დღეს ის არჩეულებრივ ოჯახში აგზელებს ცხოვრება ზუიად რა იქნება ახალ სეზონზე რა საპირებ თუ გეგმავ რამე ახალ სეზონზე ყველაფერი რო ხელზე გააკეთო ხო ბრალდან უბრალოდ კარგი რა ჩაი ახალ სეზონზე თავის ვფიქრობ რომ ეს ინფორმაციები რაც მივაწოდეთ მოკლედ უშუალოდ დაუპატიჟოთ ადამიანები ხოლმე თავისი ზაღლებით და ვნახოთ მოძებნით ესეთი ადამიანები ვინც მაგალითად ჩვენი რჩევები გაითვალისწინეთ როგორ გამოადგათ. ვაიმე, დაში და უფრო შეცდომა. ხო, ეს ძალიან. მოიფერე რა, მიშველეო. იმიტომ ძალიან ძალიან ისეთი ამოუწურავი თემა არის, ძალიან ბევრი ინფორმაცია დაგვჭა, ძირთადად ეხა ეს სეზონი მაინც ცოტა ზოგადად მივყევი და ვფიქრობ, რომ თქვა მომავალი სეზონი და კარგი იქნება თუ აი კონკრეტულ ჯის უფრო ექსპერტებს მოვიწვიოთ ხოლმე სტუმრად, დავპატიჟებ ამ ჩემ მეგობრებს ადამიანებს და უფრო აი პროფესიონალურად მიყვებით და განვიხილავთ ამ ამბებს, იმიტომ რომ ჩვენი ყური უნდა მიეჩვიოს კარგის მოსმენას და ცუდის მოსმენასაც. ხო, ცუდში არ გულისხმობ თავისთავად იმ სიმართლეს და იმ რაღაცა დეტალების დანახებას, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, თუნდაც დღევანდელ მომშენებლებმა, გამრავლებლებმაც, ვინც საშენი არა აქვთ ამრავლებენ და მყიდველებმაც, რომ არავინ არ უნდა ეძებოს ლეკვი ასლარად. ანუ ერთხელ ყიდულობთ და მთელი ცხოვრების მანძილზე, რასაც ცოცხლობენ 10, 12, 15 წელი იქნება ეს თავისთავად გვინდა რომ კარგი ყავდეს გვერდით, პირველ რიგში უნდა იყოს ჯამთელი თავისთავად და ეს ყველაფერი უკვე პირდაპირ პროპორციულია იმ კარგი ხარისხის ლეკვთან. საკეთება მეც ეტისები საკეთემაა კიდე. თუ გინდა ზაღლი, ეგ არის გომრავი და მოარჩიე და წაიყარე. ჯაჯოს ხარ ძალიან მაგარი ეზოში. გინდა გაჩქო. კუ მაჩუკე. კარგი, რეკლამის დროა ჩვენს ეზოში. კუს ვერ დაეწევა ეს. მე რეკლამის დროს გარკვეთ ვის კუ უნდა და ვის ზღარბი. ზუიად დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებ და დარწმუნებული ვარ. მართლა ათმა თუ არა 100-მა კაცმა მე პირადად დარწმუნებული ვარო რაღაც შეიმეცნა მაინც პირადად მე კიდევ ერთხელ გეუბნები რომ მეგონა რომ ცოტა ასე თუ ისე რაღაც ვიცოდი მართლა
მართლა შენ სულ სხვანაირად შემოყვარე კიდევ ძაღლები. მოკლედ ზუიადისთვის სეზონი დასრულებულია. ჩვენ რეკლამა გაგჭრის და რეკლამის შემდეგ ჩემი საყვარელი ბავშვები შემოგვერთებიან თავისი ოქროს ხმებით და ძალიან დაგვიტყობენ შაბათ ცოტა ცივი დილას დროებით. ხო, დროებით. მოდი ჩვენთან. მოდი. პირველ რიგში ვიქნები ალბათ სუბიექტური, ოღონდ უნდა აუცილებლად ობიექტური. ისე მომწონხართ, ისე მიყვარხართ და მზადვა რომ მუდმივად თქვენ გისმინოთ. ესეთი მუსიკალური დუეტი ძალიან დიდი ხანია. ჩემს ყურს არ მოუსმენია და ასეთი ჰარმონიები. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ძაგი გაზრო ნანდიკოს ისე მოეწონა. ხო, ისე ნერვიული ემოციებიდან დაიწყო. ციოდა. ან ციოდა, უბრალოდ მართლა იმდანაც ვისიამოვნე თქვენი მოსმენით რომ ემოციებმა როგორ ჩანს შემიტია. მადლობა მართლა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მე მაქვს ბედნიერება რომ ლიკუნას ვიცნობდი აგერ უკვე მთელი 7-6 წელი არ მახსოვს X ფაქტორში. სწორედ ჩემი შვილობილი იყო, ჩემი გუნდის წევრი იყო და დიდი მადლობა ლიკუნა იმ სიტფოსთვის, სიყვარულისთვის და შენი ლამაზი ოჯახისთვის რომელიც გყავს. საბად. ასე შენ კარგად არ გიცნობ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ცოტა მერე შენზეც ამდენს ვილაპარაკებ. როგორ დამეგობრდით და რა იყო? შენ ძალიან მეგობრული ხარ, ისე ვიცი და ძალიან ბევრი მეგობარი ყავს. როგორ საკომუნიკაციური და როგორ დამეგობრდით? დაიწყებ თუ? ხო, მაგრამ ვინ იწყებს? გაი, საბად. ჩვენ დამეგობრდით, ასე უცნაურად პროექტში გავიცანით იდეის ერთმანეთი, ერთად ვიღებთ მონაწილეობას და ეგ რომ მოხდა, რომ აი თავიდან რეალურად თუ გახსოვს, ანუ დიდაც არ ქონდა ეგეთი კომუნიკაცია. რაღაცა მეხუმრე, მე ვხუმრობ ხოლმე, ხალხი შეიძლება უცბად სერიოზულად რაღაცა. და არ უცებ მე ვიქცი მეც რა უნდა. ანუ ინგლისის იყო რა, მგონი რინგის ეტაპი რომ მოდიოდა, უთხარი რა. გონი უნდა შეგეშინდეს თქო რა, რინგზე ერთად ვიქნები თქო და ფსიქოლოგიური წნეხი და ან ზაფხულობით ესე არ ვიცნობდა. იუმორიც იყო ეხა. იუმორი რომელს არ გეყოთ თუ არა გაგ. არა, ორივე პროექტში რომ ვიყავით, რაღაც ალბათ სხვანაირად აღვიქნებით. არ ვიცნობდი. არა, კონკურსის წინ, ნებისმიერ კონკურსზე არ ვიცი, შეჯიბრი სპორტია მაინც. აჰა. იყო შენ ჩათვალე რომ მაინც ისე მოხარტან არის. აწარმოებდა ფსიქოლოგიურ ზეწოლას. მეთქი რა უნდა მგონია? მე ვერ ვიცი ჩემ მეგობარო რომ ეგეთი არ არის. არა, ეგეთი არ არისო, ლიკუნა ძალიან ხარ და მეთქი არ ვიცი მეთქი როგორია. ნახავთ რა კაცს მაინც. არ გავანძე ჩუმად. ძალიან ესე ჩუმად კი. გუშ გუშ. ხო და ანუ მეთქი ალბათ რაღაცას მერჩისას გოგოთქო და პროსტა აი მეორე მომენტი იყო ზუსტად მეორე შეხვედრაზე რომ ძან ისე ვუყურებ მეაქედან, ანუ ამან იხუმრა და ანუ არც ფიქრობს რომ საერთოდ გაბრაზებული ვარ, პირდაპირ მოაჭრა და აი როგორ ხარ რაღაცა და მეთქი აი მაგ გავიაზე რომ აა იხუმრა კიდეც, ძალიან კაი გოგო არის და მე მგონი ჩემი ძალიან ახლა მეგობარი უნდა იყოს. ძალიან მე რომ ყოფილიყავი სხვანაირად გავიფიქრებდი. ხო, მე გავიფიქრებდი დედა როგორ შეუძლია თამაში. ხო არა. ჯაჯოს არ მიბაძო, ესე იგი ლოგიკაში. ნუ როგორ
ძალიან უცბელი იყო და რა ბუნებრივად შეიძლება ხო იცით თამაში კი კი ეგეც მართალია ხო ისე მარტივად ამაკობდით რა აი ამ წალივით ამით რას ხუია ჩემ ვიდეოების გადაღება რაღაცა სიმღერე მერე და ისე ყველანაირად ძალიან დიდი კავშირი გაგუჩნდა და ფიქრობთ რომ ძალიან მარტივად ვაკეთებთ ყველაფერს თითქმის თან ხო ეგ არის თავარია რომ სტრესი არ გვაქვს და ეხლა თუნდაც დილით მოიფიქრეთ რა ეს ვერსიები რაღაცა ერთად და მართლა ეხლა შეიძლება სამბავია იცი როგორ რაც არის მაგას ამბობთ საქსაშიც რა რომ ეგ უეჭველი ნუ თქვა რა აი ვიცადე ანუ ეგრო გასაგები იყოს რა რომ აი არსებენ ადამიანებს ძალიან დიდ შრომას დებენ ყველაფერში რაღაცა და ძალიან დიდი პატივისცემა უბრალოდ ჩვენ რა მომენტი გვაქვს აი ჩვენ ყოველთვის გვირჩევნია ხოლმე რომ აი სანამ შრომა მოვა მანამდე მოვიდეს ის რაღაც სურვილი რომ აი მოდი ახლა დავჭდეთ და რაღაცა გავაკეთოს და აი ეგ სანამ არ მოდის მოდი ხო მაგარია მე ეგეთი შეწყვა რა თავარაგი შემოგვდაგნებრივად აი სანამ ეგ არ მოახო მანამდე ვზივართ ესე და ადვილად ხდებით ერთმანეთისას აი შემოქმედებას გულისხმო როგორ მოდი შენ გა ადვილად ხდები ანუ გესმით ერთმანეთის შეკეთებიათ ხო იმიტომ რომ ერთ ხაზზე ვარ თითქოს რა ხო აი ერთი გემოვნება გვაქვს და კი ანუ ის ჰარმონია რა მუსიკასაც თქვენ უკრავთ შეიძლება არასწორად ვამბობ იმიტომ რომ არ ვარ მუსიკოსი და არ ვიცი როგორ გამოვთქვა ჩემი სათქმელი თქვა ძალიან კარგად მოდის თქვენგან ჩემს გულს ყურსულს ხდება აი თქვენი ორი ხმა ის ჰარმონია რასაც გვთავაზობ და ის მუსიკალურობა რომელიც ჩემთვის ცოტა დეფიციტია დღეს გარშემო და თქვენ ამას თუნდაც ის თაობა ხართ რომელიც თითქოს სხვა მუსიკას უნდა უსმენდე და მღეროდეთ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანს აკეთებთ რატომ ეს ჟანრი მაინდა მაინც ორივე მიმასოხეთ მიქსი არის შესაბაშორის ის რომ მე ჯაზზე ვისწავლე ეს ჰარმონია ჯაზური ჰარმონია აკორდები რაც უკვე აი ჩემი პიანისტი არ ვარ მაგრამ რაც დამიმახსოვრე და ამას ვუმატებთ ყოველთვის ვცდილობთ რომ რაც არის ორიგინალი სიმღერა ის შევცვალოთ ისე რომ გამოვიდეთ ოდნა სხვანაირი ჰარმონიით და ეგ ანუ ჰარმონია მნიშვნელოვანია ხო როგორც ხდები თქვენთვის ორივე და რა შევცვალოთ ხოლმე სულ ხო ძალიან ცარა რა თქმა უნდა იცი რატო ძალიან ბევრი მუსიკოსია დღეს ვისაც მუსიკა უბრალოდ ნასწავლი არ აქვს მე არ ვაკნინებ არავის და მათთვის ჰარმონია შესაძლებელია ასეთი მნიშვნელოვანი არ იყოს არც მე არ მაქვს ნასწავლი და დარწმუნებული არ ბევრია ჩემნაირი სმენელი რომელსაც აი მალამოთედებით აი ძიმა შენ მაგალითად მე მომეწონა არა არანჟირება საერთოდ კლასიკური გაგებით არ აკეთებთ არა ეს არ არის აი იმპროვიზაციით რაღაცა თქვენთვის არის აი რა არის ჰარმონია სათო აქცი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ერთნაირად რომ მოგწონს აი რაც აღწერილი ქუნამ რომ ერთი ჟანრი მოგწონს გვიყვარს აი ჰარმონიას რო ორივეს გვიყვარს ანუ მე აი ის რაღაცები რაც სამოგდის პირდან მოგდის ერთნაირად რა და აი რაღაცნაირად მაგიტო მე თქვენ ხომ ერთმანეთს რომ ჰარმონიულად ორივეს ის ერთნაირად გვსიამოვნებს ისასაც უკრავს ანუ ეხლა თქვენ ორ ხმაში იმღერებ და საოცრად რთულად იფრინეთ თუ იცურეთ აი ამ ხმებში ამას თავად აგნებთ ხო არავინ არ გასწავლ არავინ მოწონს თითქოს კითხვაც არ ჭირდება რა ანუ გვესმის პირდაპირ პროცესში არ ანუ ესე არ შეგვიძლია და ფიქრობთ აბა ეს გამომიგონებს მაგრამ მე ვკითხარ არა მე ვკითხარ მიდი აი ყველაზე კი ეგ მეჩვენა ყველაზე აი ესეთი კონფლიქტი რომ აი თითქოს უნდა დაცილდეთ აი აი როგორი დაგაშა ეს უბია ცოტა ჩამბილეთ ვიტიური გარემო შეკრა არა ეგეთი აი რაღაცა ჭუბი ისეთი რაღაცა შეიძლება ძალიან რაღაცები ხო შეიძლება ხო აღარ მინდა და მომბეზდა და არა მომბეზრებით არასდროს არა არ გაბრაზებულ ხარ ანუ არა გაბრაზებაც კი ესე ანუ კი ეხა რაღაცები არსებობს ხო აი რა რა პატარა მინიმალური აი შეხედე ხა მაგალითად აი ის მომენტი გქონდა ხოლმე რომ რიკუნა რო იყო წასული იტალიაში და მოკლედ ძალიან დიდი განსხვავება რო იყო ხოლმე დროის და რაღაცა სხვადასხვა ნაირად შეიძლება ამერიკაში არ გაგიშვია ჯერ ლიკუნა თორემ მე რას იზამ ეგეც მართალია მერე ხო და აი რაღაცობით ის გქონდა ხოლმე რომ აი ერთნაირად რო ვერ ვიყავით დროებში ვერ ვემთხოვოდით და მე რო სამსახურში ვიჯექი და რაღაცას ვაკეთებდი და ლიკუნას რო ვერ ვიკონტაქტებოდი სულით გქონდა ხოლმე რომ აი რაღაცა ვერ ვიყავით კარგაც რა ეს რაღაც სიმფონია არ ქონდა ცოტა ეგოისტი ხო არა მაგრამ გადიმართლა იცი რაში დიდი ხანი ხო ეგ ამბავი დიდი ხანი ხო ხო, გადიმართლა ის რომ ტექნოლოგიურად ძალიან განვითარებული ვართ და ვთქვა ის დანაკლისი დღეს აღარ გვაქვს, მაგრამ ერთი წელი არ არის ცოტა, როდესაც მეგობარს ტოვებ, როდესაც მუსიკალურ პარტნიორს ტოვებ და რომელიც აი შენ სულ თქვასავით გჭირდება. როგორ ახერხებდი რომ ერთად გემღერათ მაინც, ერთად ყოფილიყავით და FaceTime-ისა. ხერო, ძალიან ხშირად, კი. და რაღაც სიმღერებიც ახლა რო გვაქვს აიდიაში რაღაც ოფიცრებული. აწერილიც რაღაცეები, იქიდანაც კი მოახერხეთ რომ ახალი
მოვიდები. კი. ეგმოთქმა და ეხლა ვაპირებთ კიდე. მსმენელი, სად არის თქვენი მსმენელი? სად უნდა მოგისმენოთ? ატმოსფეროში, ინსტაგრამზე, TikTok-ზე არის ხოლმე. ჯერ აი მგონია რომ აი მაგამდე უნდა მივიდეთ რომ ჩვენი მსმენელი მართლა ყავდეს, მაგრამ აი ვიცით რომ არის წრე რომელსაც ძალიან მოვწონართ და უბრალოდ აი მართლა არტისტებად რო ჩამოყალიბეთ დამკვიდროს თავი, ალბათ მე რე უფრო კარგი იქნება, რა. ჟანს აქვია. აი, ხო, აი რა, ისე მართლა რა ქვია ჟანგს? არა, არა, მოიფიქრე და დაიბარო. ფანკიც არის, ჰაუსიც არის, ჯაზიც არის, რაღაცა და ზოგი. აი, ჯაზის ელემენტები. ჯაზის ელემენტები. ჯაზი, ჰაუს, ჰიპ-ჰოპ ან რაუს. ყველაფერი რაც გულს მალამოდებს. არა, ორი ადამიანი ზის, იღმება ძალიან კეთილები, კეთილშობილები და ამ დროს ამდენი კონკურსი თქვენს ზურგზე. შენ კითხვი რომ ლიკუნა ხუმრობით მითხრაო და შენს თქვი რომ ხუმრობით უთხარი რომ გეშინოდესო, მაგრამ მткиცე ხასიათი ორივე შეჭirdებათ რომ დაჯავნოთ ჩენი თქვენი კონკურენტი და სულ წინიაროთ. ორივე ვიცი რომ გაქვთ ისეთი ხასიათი რომელიც მოსვენებას არ გაძლევთ, ხო ასეა? კი ბატონო. კი ზუსტად, სანამ რაღაცა მოხდებთ. ხო, და კონკურსებმა რა მოგცათ? აი მე მაგალითად ძალიან მეწყინა რომ შენ არ გამარჯე, თუმცა გამართლება მაშინ ესეთი იყო რომ ხო, ბავშვებს, თქვათ გოგოებს ნაკლებად წყალობს ჩვენი მაყურებელი უფრო ბიჭები და კაცები იგებენ. აი მართლა ასე ამბობს, ასე ამბობენ. როგორ რა ვიცი, ინელებ, ანალიზს უკეთებ ამ შენ წაგებას და როგორ ადგავნა ბიჭებს შენ? არამგონი დიდად განიცდი ეს ეს ზალატო. არ განიცდი? არა, ალბათ, იმიტომ რომ რაც მინდოდა ის გავაკეთე მაინც და თვითონაც სუსტად აი პროცესი მოხდა თუ კონკურსის? აი ესე მე რა სულ კონკურსზე გავდიოდი, მაგრამ რა რომდენდე უნდა წავიდეთ ხო? შე? მაგრამ ინტერნეტ არა ხო? ინტერნეტ არა, მე არ კონკურსის ნაწილი, მე მგონია რომ ხო, ჯერ ალბათ არა. არა, ჯერ არა. უკვე მოხდა. თუ გეკრება ალბათ შეკრება სადაც. ახო, ნუ ისეთი რო საზღვარზე იქნება. არასდროს არ თქვათ, არასდროს მეგობრებო. ეგეც არის. აი რასაკეთებ იტალიაში მომიყევი? ეს ვაკეთე მოვრჩი უკვე. და ასე რასაკეთე? ჩას ფაკულტეტზე სწავლობდი სენტ-ლუისის კოლეჯში, მუსიკის კოლეჯში და ასაკლები. და იქაც ძალიან თავდაჯერებული მომემატა იმ ხრივ, რომ ჩემს საშენები იყო თავისუფალი რაღაცა მიხვალ, ეუბნები ტონალობას, სიმღერას რა გინდა ეკრევე მღერ. ან ოღონდ მართლა ისეთი მუსიკოსები გიკრავენ, რომ მაგარი გამოცდილება გინდა არ გინდა? რომელ ქალაქში იყავ? რომში. თამამად ესე მიხვედი პირველივე ჯემს ეიჟენზე ჩაწერე რომ მე ლიკუნა თუთისარი დღეს გიმღერებ. კი, ეგრე არის. აა მაგარი გოგო ხარ. ეგრე ხდება. სხვათაშორის თბილისშიც არის კარგი ჯემს ეიჟენები და მიიღეთ მონაწილე. არა, მე პირდაპირ თუ ნახავენ მაინც ვინახარ ახალ პირო ხო შეგიშვებია. მე ხო არ შემიშვე მე რა შანსი არა. აა ჩაკი გამოცდა ჩაკა მასკი მასკი აი კონცერტივით იმენტივით ხო ძალიან აქაც არის თავისუფალი მიდიხარ რაღაც შეეურული გარემო კარგად კეთე გაწყობილი ხალხი ყველა იცინის ყველა ბედნიერია რომში ვარ თვითმღეროთ არა ხაი რა ურა ეს ყოფილა გამოჭრა ჯაჭო დუეტი ბრიჯოთ დედაენას ბაღში ჩვენც გვაქვს ესეთი არაჩეულებრივი ადგილი სადაც არაჩეულებრივი მუსიკოსები იკრიბებიან შუაკვირაში რაღაცა სიადგება მსურველების და შემდეგ იქ რაღაცნაირად ნაწილდება არის. ანუ წამოდი და ვიმღეროთ ერთად. მარტო მაცარა. კაი გამენფლებას. კი, დედას ეფიცები, ჯაჯოსთან 28 სიმღერა აქვს ჩადღა და ო. მაგა განა საუბარი. ლიგონა, ჯაზი არ მიმღერია მარტო და არ შეიძლება. აი, ყვარ მოსწავლეთ. მასწავლებელი თუ გავხდებ. აუ, შენ მაინც უთხარ. ერთ რომ დიპლომატიური. ლიგონა მაგარი გოგოა თქო. არავინ არ უნდა გაჩერდეს, ვისაც ემღერება, ემიგრო პირი. აი, გაიხარ. იმღეროს და იმღერო. გაიხარ. თუ კი ეხა ადამიანს ვაწუხებ, რა უნდა გავჩერდე? არა, მაინც ახლა მე ხო ბედნიერი ვარ, სიმღერა არის, ხო არ ყვირი. გავიგებ რა, აი რო შეგაწუხო ეხა რომ იმღერო, აი ხო არ გიმღერება და ნუ უნდა იმღერო. იმა ეხო და შენ გულს არ ემღერება თუ არა? მე? მე იმღერება. მე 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 ბავშვობაში ხო გუშტარი მღერო, თორე გულის მაგი დაგებართებო, ზერი კარგი აზრია სვათაშორისი. ვიმღეროთ ტრიო, გავაკეთო. ტრიო, კვარტეტი გიჯეთ, ვარ. გიჯდები ისე მინდა. ეხლა? თუნდაც. მიდი. თუ იცი? მოდი რაღაცა. აი, რამე მარტივი, ხმას მოგცემ. მარტივი. კაი, თუნდაც. აი, ესენი მარტივი, რა მარტივი, როგორ ესენი. მოდი მე გამეცადინე. არ მინდა შენი მეცადინეობა, ღმერთო. ისე იაუ, აუ, დები. მოცხარო, აქ რა არის? ვიკითხოთ. რუსკა მოვიკითხოთ რუსკას. ბოლოს რუსკა შეკა, მაგრამ არა ეს. არა, არაკეს თუნდაც. შენაკენა მოვიკითხო რუსკა ისე კარგად არის რომ. კი, კი, იცი რა. თან. ზოგადად ჩემი ხელწერა არის რომ ბევრს ლაპარაკობ და სხვას არ ვალაპარაკებ, მაგრამ ძიმაობოლაძე მეგობრებო ჯიპეში მისვავს. ბაგზერეთ ლაპარაკს. როგორც დუეტი რა. აი ისევ.
Rasapirat rogoc dueti. О, кай კითხვა არის. ალბათ ვაპირებ საინტერესო რაღაცების კეთებას, მაგრამ ხო, ანუ კავერები ძალიან კარგი არის და ძალიან მოგწონს მაგის კეთება. მაგრამ ხო, გვინდა რომ რაღაცნაირად ავტორები. აი იდეაში ერთი გვაქვს უკვე. ერთი გვაქვს. მე ძალიან ავტორებს. I'm going to go to the next one. Zogat khoar se bab skol ganey train tanay ami martule martlaare. Je qolasham khoveshi aradi. Imetiye. Madlobaram. Tu ekhat ipaje bidan gamdinare tsari. Tkveni seti adamianebi khart ro avits. Ai ekh chegnebebi arqo. Zalian ma interesebs tkveni asake. 22 24 24 მალადე დედა რამხელები ყოფილან ხედავს ნუ ზოგი რო 60 იყო რამდენი სიყავი 15 წლის სულთან პატარა 15 წლის იყო კონკურსზე კონკურსზე იყო ხო შეცვლილია სხვათა შორის არ არის შეცვლილი მეს სოციალურ ქსელში ვადენებ თვალს და არ ხარ შეცვლილი ლიკონა ისე ვიცეთი ბავშვი ლაღი და ალალი ხარ როგორც იყავი აი არის მიზანი რა მაინტერესებს იცი აი 24 წლის ასაკში 24-ის ხარ ხო? ამ ასაკში ძალიან იშვიათია ქართველებს ულვაშები აღარ აქვთ. აი როგორ მოირგეს იმიჯი და რატო გაკ? არ აქვთ ულვაშები ამ ასაკში. ხო. მანამდე აქვთ ხოლმე და ამ ასაკში არა, არა. ნუ არასწორად ავთვლე ხო? თქვენ ხო მიხვდით? ქავარია ეს. მე რასაც უყურებ, ეხა მართლა, აი გუშინ ვიყავი გადაღებას მახსოვს და აი ბიჭები ვინც იყო მსახიობები, მე მგონი 16 ბიჭი იყო და 15 გონდა ულვაში და გაფიცებ სადნახე ულვაში. ხო, მაგას ხო რა ბიჭი. მე ვერ ეს დღესაც აი ესე ავდექი. გავი პარსე წვერი და მივხვდი რომ მოდი ეს ხوارდავი დავიტოვ კაი. გიხდება სხვა შეხება. იმის მერე მაქვს. იქ თუ ფანტაშორის თეთრი ულვაშიც ნახე სურათი. გამიტეცალი ულვაში. რაც გინდა რა ფერი წგინდა. ფერადი ბავშვები, კარგი ბავშვები. სახლში არ გეუბნებია რომ მოიპარსე. ნუშობი მასე ვარ გინდა. რატო უნდა მოიპარსე? რატო უნდა? რატო უნდა გიცხარ მოიპარსე? მაინტერესებს ძიმა მო. კი, რა თქმა უნდა, იციან ხო ზოგადად. არა, რატო უნდა უთხრა თქვა? მე გავიგე რომ შენ ვერ ხარ ზაში. აუ, ლიკონა არის ძალიან საყვარელი, ეხა უცებ განეიტრა. უცებ მეცა და მეგობრებო ძიმას და ჯაჯას შორის გაენი. კი, რა მოხთაო? ხო, კარგი, რა მოხთა? მიკითხე, რამე ის იყო? არა, ესეც არის რაღაცა ნიშად, ასევე ჩვენი რაღაცა მე აგერ ულაშები მაქვს ორივე სათვალეები გვაქვს. შენ ლამაზი ხარ. ორივე სათვალეები გვაქვს რა საყვარლები თქვა. მადლობა ძალიან გამორჩეული რაღაცა. კაი და ანუ რაღაცა კონცერტები, რაღაც ცირცები არის, სადაც შეიძლება თქვენი მოსმენა და მე ძალიან გვინდა რომ იყოს ესეთი რაღაცა. უნდა შევაგროვოთ პროგრამა. რამდენი გაქვთ დრო არ გავგექცეს? რამდენი კომპოზიცია გაქვთ, რომელსაც აი დაждებით და შეასრულებთ? ეგრე უცბად შეიძლება ყველა შევასრულოთ, რაც გვინდა თუ დავიდებთ. ხო. ხო. ასე პირდაპირ შეგიცხოთ, რომ აუ გეხვეწებთ ეს სიმღერა მინდა. კი, გავარჩევთ და ვიმღერებთ. აი ხოცებ რო გთხოვ, გეხვეწები რა, აი ასე რომ გავიხსენო, იმღერებთ. ხო, მთავარია რომ ვიცოდეთ ორივე, მთავარი არ პრობლემაა, კაცო. აი, აი მოდი, რამე. რა მელოდია საუნგერო და იმღერები? მელოდია არა, თქვათ, რამე ჯაზ კომპოზიცია, რაღაცა ისეთი, რაც მათ იციან. მოდი. აბა ის ლიკონა შენ X-ფაქტორში იმღერე, ის იმღერა ბრაზილიელი ბიჭის თუ აა სინდიეო კემპერა აი მე მაქვს სიმღერა არ ვიცი კარგად არ ვიცი აუ მეცან არ გეკადრება კარგად არ ვიცი ეხ ტექსტთან დავალავალავ საერთოდ ყველაზე მაგარია ევროპაში მოდი როგორ მიგეთ შენ სიმღერო მიდი გეხოცები ამ აპელს იცი ხო კარგად ისე რომ გეხოცები კი არა არა მე რა უნდა ვიმღერო ხო გასწაული მარტო ვიცა არის ახლა ვიმღერო სხენა მაქვს სურვილი სიმღერა არ მიშთავსო პირდაპირ ჩაუ კარგი, მაშინ ეხლა თქვენ გიხერეთ. გეხვეწები პაციაზე აყევი რა მოხდება? პაციაზე თქვენ იმღერეთ და თუ მიხვდი რა აყოლის თავი მაქვს აბა. რომელ სიმღერას უკვებით? თქვენ ეხა რას მღერით რა გაქვთ გეგმაში? If you love me. მიბზალეთ სცენაზე თუ შეიძლება ჩემს გარეშე. კარგი. ძალიან მადლობა, ძალიან მოგხარდა და მზად ვარ გისმინოთ 24 საათი. კი ბატონო. რაც ვარ. Yeah.
ვიცი, მაგრამ თალხედობა თალხედობა მაგრამ გადადი ჩარლსტონი გისმენთ ლიკუნა It's getting hard for me to hold my own. See, nobody wants to be in love alone. I'm trying my best not to overreact, but I need to know I know life's just fast. If you love me, just say so. I can play these games with you no more. If you love me, just say so. I need to know from you before I go. Just that I can feel falling deep, and I don't wanna fall unless you're falling with me. I need to know if this real, and if you feel the way the same way I feel. If you love me, just say so. I can play these games with you no more. If you love me, just say so. I need to know right now before I go. La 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 la, la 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 la, la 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 la. Just say so. Since I can play this game with you no more. Bravo! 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 So, God bless. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ვიდრე დალის დავპატიჟებთ სტუდიაში, მე ხაზ გასმით მინდა ვთხოვო ჩვენს რეჟისორს და ოპერატორს, რომ ჩვენი ჯაჯოს კედები, არ ვიცი, ფეხსაცმელები აჩვენოს ჩვენს მაყურებელს. დედას გეფიცებით, მართლა ძალიან მომწონს და ვერაფრით ვერ ხვდები ეს კაცი სად აგროვებს ამდენ ორიგინალურ და განსხვავებულ ნიჭს. ჯაჯო, იცი როგორ მომწონს, მართლა გეუბნები. ესე იგი, მე არა. ანუ დალისთვის შეიძლება შემოქმედებითი წყაროც იყოს, ჯაჯო, ბლოკები რაზე ააწყოს. ნახე, ელენა ბედველმა, სხვათა შორის ძალიან საინტერესო და საყვარელი ადამიანია ჩემთვის, ინგლისიდან ჩამომიტანა ეს კედები და ბოლდივით, ხო იგი კედები არ არის ეგია. Ну, карги, ехал, შემეკამათ. კედები ხო არ არის ეხა. შენ ბალინკებს მიხედე. ამბავს ხვები. ამბავს ხვება და აცალე. ხო, ჩამომიტან და საოცარი რა იყო, იცი? ზამთარი იყო, რომ ჩამომიტან და რომ გავხსენი, რომ გავხსენი, მარწყვის სუნი ასდიოდა. ორი წელი. სპეციალური ფეხსაცმელია, რომელსაც ბანანის, ჟოლოს და ასე შემდეგ. მეც მაქვს ეგეთი ფეხსაცმელი, ძიმა, არ ხო ის თქვენა გაქვს ეგ მელისა არის ეს ბრენდი, რომელიც მართლა სუნიან ფეხსაცმელებს უშვებს, აი სუნიან საშლელებს რო ქონდა ბავშვო. ორი წელი როგორ არ გადის, ბიჭო? არ შეგეძლებს რეცხავდა დღესვე. მე მგონი რეზინსა აქვს. რეზინსა აქვს სუნი. შენ ბალინკები გაცვია თუ ბოტები? და როგორი სუნი აქვს შენ ფეხსაცმელს თუ кайია? მოდი გაცვენ. კარგი მეგობრებო, აღარ მიხდე ხაკ, დაიძაბება ისინი ჩარება რომ შენ დაიწყე. რატოა ჩემ ბრალი?
ასულია ხო? შენ ცუდი ხასიათი გაქვს ხო? ხე ცუდი ხასიათზეა ძიმა. რატო? რატო? იმიტომ რომ ეს ხო ის რომ წავაგე ის. ზაზაფაჩულიასთან ასე ზვანებებ მოწევას თავს მე 13 დღეა და თუნდაც თავარდე ეს თუმიში ეხა თუნდაც. დიდა ვინანებებთ. მე მარტო ვინ, რა ვიცი. აუ ძიმა, რა მაინტერესებს, ისინი ნაღვლის ბუშტი როგორ მდგომარეობაში გაქვს? რა ვიცი, გია, რატო გაქეჭი? არა, იგივე რა, ცუდ როგორ მდგომარეობაში გაქვს? ცუდ ხასიათზე რო დგები ხოლმე, ნაღვლის ბრალია. მე რაც ნაღველი ამოვიჭერი, მის მერე. შენ მე ცუდ ხასიათს გინახი ვარ, როდეს მე? შენ ცუდ ხასიათს ახელი. ჰა? აკი მაქვს 11 სახელი მას. მე გავიგეთ ეგ ყველაფერი. არ გავიგეთ ხაზგასმით კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა. ნევროზი მაქვს და ეგ რა არისო? და იკითხებს რომ ისმენო გიზიანდები და როგორ კი არა გადი ეხა თორე. ხერხება აშკარა ცუდ ხასიათზეა და დროა სტუმარი და პატიჟო. სტუდიაში ვიდრე აქ ხელჩართული ბრძოლა ამტყნარა მოკლედ დალი სტუმარი კი არა ჩვენ თანა წამყვანი. ლამაზი დალი ჩიტალაძე. მოდი განაი განეიტრალე ვითარ. დალი მე გვაქვს ხუთი შემოვიდოდა კი. დედა რა ლამაზი ხარ დალი? მე დაგიღალე უკვე ამდენი კომპლიმენტების თქმით და მუგინატრები ერთი დაიმახსო შავფეთრო ამბებში ვარ გადაწყვეტილი დღეს. ხო, რაღაცა ცოტა ისეთი ფრანგული სამა გამოყოლილი ბუშინდელი გახსნი. მოგეწონა ხო? მომეწონა კი არა. აი რომ 10-ის ნახევარზე რომ დაიწყოშო და პირი რომ დავაღე, მე მივხვდი რომ პირღია უყურებდი ბოლომდე. მე ცოტა ის გემები სიარული მომბეს და ბოლოს ვარტალოგით ხა. ცოტა ხო, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი 68 ქვეყანა იყო და ზოგი პატარა ქვეყნებით რო იყო ხუთგაციანი ქვეყნები. არა, ჩატივით უნდა ჩაგვეცურა. მაგრამ ესე იგი მოვიძიე ყველაფერი, ესე იგი, იმიტომ რომ მთელი ღამე ვერ დავიძინე, აი ამ ემოციების ქვეშ ვიყავი და ნუ რა თქმა უნდა, ესეთი უპრეცედენტო ინკლუზიური შოუ არ მინახია ჯერ არასდროს. თამაშა ისე აწიეს რომ არ ვიცი რა გიჩნდება. აი ესეთი თანახეთ სატელევიზიო შოუ იყო. აი ამის ესე იგი ვითვლიდი რამდენი კამერა, რამდენი დრონი. არც ისე ბევრი რო დავითვალე. რამდენი, აი ეს არა, ამისი შეჯამება, ამისი ბევრი წერტილი იყო. ორგანიზება და ნუ რეჟისორი ფრანგი თომას ჟოლი. კი, გავიცანე. ესე იგი, ეს ვინ ყოფილა და სულ 10 დღით ადრე თუნმე გამოუქვეყნებიათ დანარჩენი აი სცენარისტების და დრამატურგების სახელები ესენი იყვნენ. ორი ქალი და ორი მამაკაცი, ყველგან იყო გენდერული თანასწორობა და ფრანგეთის სპორტსმენებში 284 ქალი, 283 კაცი. ძალიან გასაიდუმლოებული ხონდა ყველაფერი ფოტოში. და ძალიან მომეწონა სხვათა შორის ეს. და რა მომეწონა კიდე რომ სორბონაში დაიბადა ეს იდეა რომ ჩატარებულიყო ეს ძველი რაღაც ანტიკური ეს თამაშები და საფრანგეთი არის ამისი ფუძემდებელი, ამაზე კიდე უფრო ავენთე და აი ეს დრამატურგები არიან ოლიმპიადა 1800 არა ეს შემდეგ რა განახლდა და ამის იდეა სორბონადან მოდის, საფრანგეთიდან მოდის და პირველი ოლიმპიადა 1896 წელს იყო პარიზში. ხო, მართლა ძალიან დიდი ფანტაზიის გაქანების მქონე ადამიანია რეჟისორი, ძალიან თამამი და ძალიან სწორი აქცენტებით ჩემი აზრით. ძალიან ბევრი აზრია. და სწორის ერთი იყო ბუშერონი, ზუსტად დავიმახსოვრე გვარი, ეს იყო პროფესორი. ნახეთ სორბონის პარიზ დე ფრანს რაღაც ინსტიტუტი, ნახე როგორი პროფესორი, ურბანული განვითარების ისტორიის პროფესორი. ხა წარმოიდგინე როგორი ცოდა ქალაქი, რა უნდა ეჩვენებინათ და როგორ. მე მინდა აუცილებლად შევე ხო ჩვენი სპორტსმენების ჩაცმულობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმაა, ძალიან ბევრი ბულინგი იყო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ღირსეულად გამოვიყურებოდეთ ჩვენი ესეთი როიტყვე დაბულინგებული. მე მომეწონა სხვათა შორის. ძალიან ღირსეულად, იმიტომ რომ აი ყველაფერს ყველა იმას არ გამომიტოვე არც ერთი ქვეყანა, ყველას ვაკვირდებოდი იმათთან შედარებით ძალიან ღირსეულად ვიყავით. ერთადერთი ჩემი ფავორიტი იყო ამერიკა, იმიტომ რომ იყონა ჯინსებით რო იყონა. ჯინსებით. ლურჯი პიჯაკი და ჯინსის პერანგებით ეს რაღაც ძალიან კარგად იყო გასმული და ხათაშორის აი არაფერი დასაძრისხი არ იყო ჩვენში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი დროშის რაღაცა ტრადიციის ფერები წამოვწიოთ წინ და ეს იყო ძალიან კარგად მორგებული და ისტორიულად როდის შეგაწყვეტინებ
Ragbis forma შეიცვლებოდა, მიდიოდა ეგლაპარაკი, ფეხბურთის ფორმა შეიცვალა, იყო ეგლაპარაკი, ყოველთვის არის. Ახლა გამოდინარე, მგონი, მე ძალიან მოწონს და ძალიან მისაღები იყო, ძალიან ამაზი იყო ყველაფერი. ხო, მინდა აღნიშნო კიდე ორი ლუკი, ეს იყო ლედი გაგას დიორის, მაგრამ სან ლორანის იმ პერიოდში შექმნილი ცნობილი მომღერალი ზიზისთვის, ფრანგი მომღერლისთვის, რომელიც ლედი გაგამ საოცრად გააცოცხლა, ეს ვარდისფერი ბუმბულები და შავი კაფა. და ნუ სელინ დიონის, კრისტიან დიორის, აი არ ვიცი, ეს იყო რაღაცა კულმინაცია. ჩემთვის აი ეს კაბა, მისი ხმა და ეს ჰეიფერის კოშკი. მოკლედ აი ხო გეუბნები არ დამავიწყდება. და ერთი მითხარი ლუი ვიტონის როლი. აი ნახეთ, ლუი ვიტონმა შექმნა სპეციალური, ხო იყო ეს გასეირნება. ძალიან ლამაზი იყო ყველაფერი. კი, ვიცი. სპეციალურად ამ მედლისთვის ეს ჩემოდნები რომ როგორი შოუ იყო. ნუ აი რა ვიცი, ხო გეუბნები, ანის პოდიუმი რო იყო მოწყობილი ხიზე. სცენაროს სცენა იყო. ნუ აი მართლა ის ველოსიპედისტების სეგმენტი თეატრებში რო იყვნენ. ან რა ძალიან მაგარი გააკეთეს. ან რა მღეროდნენ, ან რა ცეკვავდნენ, ან რა აი ამ ყველა სტილი იყო, ანუ ეკლექტიკა, ყველანაირი ოპერიდან დაწყებული, რეპით დასრულებული, ერთმანეთში რო და ყველაფერი. ეს ფანტომის ეს არა ქვია. და ის ჟილეტებიც კი, რომლებიც წალზე აუცილებელია, ისეთი მოდნე ბოდური ქონდა, შერჩეულები პატარები და აბა შეიძლება სიმბოლურიც იყო, მაგრამ ვიდე. მოკეთ ოლიმპიადა ძალიან შორსა გიღას, შემილია მთელი დღე ვილაპარაკო ამაზე. არა, რუბრიკა შევაჯამოთ, იმიტომ რომ დღეს უნდა შეგვიშეშეს ზოგი სეზონის ბოლო რუბრიკა ჩემი შოპინგ დალისთან ერთად და მინდა ამისთვის მოვიწვიო ჩვენი რუბრიკის სპონსორი ნავნეს მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ანი ნადირაშვილი. გთხოვ თუ შეიძლება ჩვენი ხშირი სტუმარია ხოლმე ჩვენი ანი. და შორს მინდა მოულოცო დაბრუნდა ქორწილი ქონდა და გიოცავ მედიერებას. შენი ბრად გამოიყურები. ხო, როგორ ეწყობა რა? ანათებს. კი, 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 ასე. როგორ ხართ? როგორ ხართ? იდეალურად. ძალიან კარგი. შეუძლებელი აქ სხვანაირად იყო, იმიტომ რომ ძალიან კარგი აურა და განწყობა. მადლობა. ხო, ანი, ძალიან გთხოვ, მოსიგი, ჯერ ან შეგვაქვი ან დამძახე, როგორი იყო ჩვენი სეზონი. ჩემთვის ხო, ცოტა. და მომავლის გეგმებიც კიდე. კი, მიხარია დღეს რომ აქვარ, ჩემთვის ცოტა სენსიტიური არის, იმიტომ რომ დღეს ბოლო გადაცემა გვაქვს და გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენი კომპანიისთვის თქვენი გადაცემა და ეს რუბრიკა განსაკუთრებით არის ძალიან ძვირფასი და ძალიან საყვარელი და ეს თქვენ ახევარი დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგვენატრებით, თუმცა სექტემბერი ძალიან მალე მოვა და ჩვენ დავბრუნდებით ძალიან ბევრი საინტერესო ახალი სიახლით და ცვლილებებით და ყველა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ ძალიან საინტერესო გამოცდილებისთვის, რომელიც არა მარტო ჩვენთვის იყო საინტერესო, არამედ ჩვენი მომხმარებლისთვის და თქვენი მაყურებლისთვის. ან მომხმარებლს დაეთყო ჩვენი ტელეეთერი და გამოდი. დაეთყო, იმიტომ მოდიან მომხმარებლები, რომლებიც კონკრეტული ადამიანების ლუქებს ითხოვენ. ჯაჯოს ლუქებს ნამდვილად ითხოვენ, დალის არჩეულ ლუქებს, რა თქმა უნდა, ნანუკას არჩეულ პიჯაკზე იყო კიდე ძალიან დიდი მოთხოვნა. კი, კი, კი. აი და მოკლედ მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა მართლა ძალიან დიდი. ჩვენ ძალიან ესეთი ნაკოფიერი სეზონი შედგა და გვიხარია რომ ჩვენს მომხმარებელს მიეცით საშუალება რომ ესე ფართოდ საინტერესოდ ენახათ ეს ყველაფერი. ცოტა წავიტრაბახებ აქედან გადაცემა რომ თავდება ხოლმე. მე და დალი, ნუ ყველანი ზოგჯერ გამოკლები. ბოროტები ხარ. მივდივართ ხოლმე ნამდეში. ბოროტები. და ყველაზე მეტად რამ სიამოვნებს იცი? ვაიმე, აი თქვენ რო ამბობდით, ეხლა მოведით და იქვე ხედავენ თანამშრომლები, როგორ მოდიან ჩვენი მაყურებლები. აი ესე ცოცხლად და ბედნიერად. როგორ გაყვდება, აი თქვენ რო ეხლა არ დამპატიჟეთ თქვენ თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, პატიჟი ვერ გავიგე. მე რაღაც აქედან საწვიდი ხარ. არა, მაგაზია შეგერო. დალი არ მეპატიჟება, დალი მიდის და მე მივდი. გამოასწრო ვითარება. მართლა, მართლა. ასე ნახეთ მე თქვენზე წინ ვარ, აქვე ვირჩი. არა, მაგრამ რამდენჯერ ქუჩაში მე დავიტრაბახებ, რომ გაუჩერები ვარ და აი შეუქიათ რამე რა საინტერესო იყო, რა კარგი იყო, როგ არ ვიცოდი თურმე ესე ყოფილა და ეს აი თქვენ რო გირჩეთ, აი ეს მეც ვიყიდე და აი ისე სიამოვნებს ხოლმე ეს, რომ არ ვიცი. ხო, ამ რუბრიკამ საშუალება მოგცა სამოსი, რომელიც ჩვენთან არის და შეიძლება ბევრისთვის მარტივად შესარჩევია, ბევრისთვის ძალიან რთულია, რომ სწორად დაი
ინახონ რა არის, მაგალითად რა ღირებულება აქვს, რა ბრენდია, ძალიან ბევრი არ იცნობს, იმიტომ რომ ჩვენთან შემოდის საკმაოდ მაგალი ხარისხის ბრენდები, რომელიც შეიძლება ჩვენი მოსახლეობისთვის არ იყოს, არც თუ ისე ცნობილი იყოს. ამ რუბრიკამ საშუალება მოგცა, რომ ეს ყველაფერია ჩვენთან არის, სხვა თვალით დაინახა მომხმარებელს, საკუთარ თავზე აღექვა. ქონდა ესეთი წინა ერთ-ერთი ძალიან საინტერესო რუბრიკა, სადაც ჩვენს მომხმარებელს ჩავაცვიდა, ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი გამოვიდა დანისთან ერთად და ეს ყველაფერი ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, როგორც ქალბატონი დაიწყო და სახალხო გადაცემა გამოგვივიდა. რეზონანსულია ეს ბლოკი ყოველთვის. ერთი კითხვა მაქვს, რაც თქვენ ჩვენთან ერთად ხართ და დავფიქრდი უფრო კარგად თქვენზე, მივხვდი რომ ძალიან ბევრი ფილიალი გაქვთ უკვე და რაღაცა სწრაფათაც იზრდებით, ხო? რამდენი ფილიალი გაქვთ უკვე და რამდენ ქალაქში? ამ ეტაპზე 23 ფილიალი თუ არის ნამდვილად წარმოდგენილი, თუმცა ჩვენი ფილიალები არ არის სტანდარტული რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 5 უდიდესი ფილიალი, რომელიც თითქმის სავაჭრო ცენტრებს უდრის, იმდენად დიდია, მაგალითად გლდანში გვაქვს 3-სართულიანი სივრცე, სადაც მომხმარებელს საშუალება აქვს, ესე იგი სახლი აქსესუარებიდან დაწყებული, იმიტომ იქ ნავნე ჰომის არის მოგეხსენებათ. აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია შეიძინოს. დეკორატიული კოსმეტიკა, სამოსი კაფეც კი გვაქვს, სადაც შეუძლია ძალიან გებრელი ყავა მიირთვათ, ან დაისვენოთ და გააგრძელონ შოპინგი და თბილისის გარდა წარმოდგენილი ვართ 8 ქალაქში. ამიტომ ეს ყველაფერი ჯერჯერობით გაგძელდებას და ასევე და ველოდებით, რომ კიდე ბევრ ქალაქში გამოჩნდება ნამდვილად, იმიტომ რომ მომხმარებლის იმხელ მოთხოვნა და იმდენად დიდი სიყვარული არის ბრენდ ის მიმართ, რომ ნებისმიერი ალბათ ესანამე ამ კომპანიაში მოვიდოდი, მანამდე ძალიან ბევრი გაკეთდა ამისთვის, მაგრამ ძალიან მიხარია როგორც ბრენდის მარკეტინგის ხელმძღვანელს, რომ ბრენდის მიმართ ამხელა სიყვარული არის ძალიან რთული მოსაპოვებელი და ამ ბრენდმა თავისი გამოცდილებით და ამდენწლიანი ბაზარზე მოღვაწეობით ეს მიხარია რომ შეძლო. თავის ყვილებით და ყველაფრით უნდა აღნიშნო. ნავნე გარდა ამისა, რომ აი გადაცემები კეთდება უამრავ საქველმოქმედო რაღაცებს აკეთებს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და აი რომ არ აფიშირებთ იმ თემას, რომ აი ჩვენ ეს გავაკეთეთ, და ძალიან დიდი მადლობა ქვია ქალბატონი ეკასვის, ნავნეს დამფუძნებლისთვის, რომელიც საოცარი ქალბატონია მართლა. აი არ ვიცი, რო უსმენ ხოლმე რაღაცას, რო ლაპარაკობთ ხოლმე იმდენად, აი ვივსები იცი სიხარულით, რომ აი გიშდებ ესეთ პროგრესულ ადამიანებს, იმიტომ რომ ადამიანი ფიქრობს ზუსტად ისეთი კარგი ხედვა აქვს ბიზნესის და ისე კარგად აწოდებს ამას ყველაფერს, რომ მიხარია რომ აი ამ კომპანიასთან ესეთი ურთიერთობა მაქვს და ძალიან მიყვარხართ და ძალიან კარგი სტაფია რა, აი მთლიანად ხო გეუბნები, აი როგორც ჩემ საკუთარ ოჯახში, როგორც აქ მომდივარ, როგორც ესეთი გზნობა მაქვს ოჯახში მოვედი, აი ესე ვარ ნავნეში და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. და რო არ აი არ ნახე ზოგი ალბათ რამდენს იყირებდა ამდენ საქველმოქმედო საქმეზე, მაგრამ ეს კომპანია ძალიან მეც როგორც მარკეტინგს არაერთხელ მქონია ამაზე ბრძოლა, მაგრამ ძალიან კაცრი მიდგომა გვაქვს ამაზე, რომ არფს არ ვაფიშირებთ, რაც კი საქველმოქმედება იმისთვის არის, რომ არ უძა მეორეც მხრივ მაგაში მეც უც ვერაფერს ვერ ხედავ, რომ ბევრ მაგაიგოს ვირას რომ კარხანას როაკეთებ, ხა ეგ მე კიდე ახალია, არა აქ არის ცოტა ისეთი პრობლემატური, თორე მე მიყავი, როცა დაუკავშირდი, მრავალშვილიანი დედები მყავდა სხვა რაკურში და დაუკავშირდი და მითხრეს, რომ არ გვინდა რეკლამა, ისე ვაჩუქებთო და მე მაინც გამოვაცხადე, მაინც დავპატიჟე, წარმოადგენი, იმიტომ რომ ამას არაკეთებენ ხოლმე და აი გიჟდები უანგარო კომპანიებს და დიდი მადლობა. ბაჭო, ხანდახან სიკეთე გადამდებია, ხანდახან უნდა აჩვენო. სიკეთე გადამდებია. მისცე რომ შესაძლებელია, მე არ ვიფიქრო, მაგრამ შესასრო დავინახავ, მეც გადავწყვიტო. ასე რომ ხანდახან ამეთ გითხოვნი მაინც. აი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნავნეს, ჯერში ძალიან ბევრი რამე მაქვს უკვე გარდერობში და არა მარტო კბილის ჯაგრისები გაქვთ, არაჩვეულები შეიძლება ეხლა აღარ გაქვთ, არ ვიცი. ხალხო ნავნეში
რაც გილოთ, მაგრამ მე კვილი ჯაგრისები მიყიდია ბევრჯერ. შენ რა მოგვიტანე დღეს? დღეს მინდა ხა, ნუ აგვისტო არ ვიქნები და მინდა რაღაც პატარა სიახლეები მოგიყვეთ და დაგათვალიერებ. მიბძანდი და ხა. არ ვიქნებით დალი. ხო, ხო, შვებულება, ხო. მიბძანდი. ეხლა სხვათა შორის მამაკაცები. ვაუ! ხოლო გადაცემაში გლიჯა მამაკაცები. ზლივს. დალი, დიდი მადლობა ჩემო კარგო. ნახეთ პუმას ორიგინალი მაისურები, რომელიც ღირს მხოლოდ 39 ლარს. აი მაისური მინდა მე, შეიძლება კაცის არის, მაგრამ ქალმარო ჩაიცვას. მე მაგალითად ჩემთვის მაისური არის საერთოდ კაცის ზომა, ჩაიცვას. ოლია მათხოვარი მოვედი. არის ყოველთვის, ესე იგი მაისური არის unisex-ი ჩემთვის, იმიტომ რომ კაცის მაისური, ოღონ ესეთი ცოტა რო ესეთი ქალური და რასილამაზია, როგორ გიხდება? აი ესე აკეცე ხოლმე სახელო. უბრალოდ ეს კი. ესეთი ხო. ესეთი სტაილიშ რო გავხადოთ, მაისური. I'm very stylish. აი ესეთი პუმა მაისური, რომელიც ზომების მიხედვით შეგიძლიათ ქალბატონებად ჩაიცვათ და მამაკაცებად ხო ისედაც ჩაიცმეთ. არის ძალიან კარგი ფერები, არჩევანი, აი შავი, თეთრი, ოქროსფერი. ოქროსფერი წარწერი. ოქროსფერი თეთრი იყო. აა ოქროსფერი წარწერი. აი ესეთი ნახეთ თეთრი. და აი ეს სავარჯიშო, რომელიც ასე იგი არის, მას რა ქვია, არსველდება და აბსოლუტურად კომფორტულია ვარჯიშის დროს, რომ ოფის გამოყოფა არ ეტყობა. ეს მაისური, აი ეს ხარისხი ძალიან მომწონს, ვაიმე წითელი ნახეთ რა ლამაზია. აი ყვითელი არის ჯაჯოსფერი მართლა. მე ყვითელი მომწონს. აი ყვითელი. აი ეს არის ჯაჯო. აწერია რომ გია ჯაჯანიძესია. მოკლედ იმდენი არჩევანია ფერებით, ახლა მე რაღაცა ნა ყველაფერს ვერ წამოვიღებდი. მაგრამ მინდა გითხრათ რომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, არის 30%-იანი სეილი დანარჩენ სამოსზე. ფეხსაცმელებზე ხო სწორია ვარ? ჰავაიანას ბრენდის შლაპუნებზე გვაქვს 30-იანი და დაანჩენი ტანსაცმელზე და საზაფხულო ჩანთებზე, საზაფხულო კოლექციაზე მთლიანად. მთლიანად საზაფხულო კოლექციაზე. მე წამოვიღე აი ესეთი, ნახეთ, ტილოს შავი პატარა კაბა. ნახეთ, ყველაზე ჩემთვის კომფორტული ზაფხულში სახმარი არის ტილო და კოტონი, ასე რომ ყოველდღიურად ეს შეგიძლია საამოს კაბაც გახადოთ, თუ ჩაიცმეთ ქუსლებზე, ჩაიცმეთ ლამას, ესე ცოტა ყველა ფეხსაცმელს იქნება ძალიან ლამაზები და ელეგანტური. ნახეთ როგორი ელეგანტური ფრიალა. აი ესეთი პრინტი, ცხოველური პრინტი, ნახეთ რა ლამაზი ისინი. ესე ცხომოდაში ახლა. ძალიან ბლუსკას მოუხდება ეგ. ახლა ნუ იყიდი კაბას და ბლუსკას ნუ შეიკერავ ძალიან. გთხოვ კაბა და ბლუსკას, რუსკას. აა რუსკას კი, ბლუსკას გაიგე. ჩემ რუსკას მოუხდება. რუსკას მოგანატრათავი. აი ნახეთ როგორი კოტონის პატარა ლამაზი კაბა. შეხედეთ როგორები არ, აი ეს მომეწონა ძალიან. ველის პრინტი ძალიან ბევრი ხვდება, იმიტომ რომ ეს არის კომბინიზონი, ესეთი ქამრით წელში. შეხედეთ ძალიან ლამაზი ფერებით, ეს ცხოველური პრინტი, აი ესეთი გრილი რო იქნება, აი არ ვიცი, სადაც გინდა დღე ჩაიცო, გინდა საღამო. გინდა ქორწილში ჩაიცო, გინდა. აი ზუსტად, ზუსტად. ხვალ მოვაკავით. კიდე რა მინდა განშვენოთ. ბავშვის ფეხსაცმელები. აიმე. ეს ორიგინალი ნაიკის, შეხედეთ როგორი კომფორტული, აი ხელს რო ვკიდე მე თვითონ მინდა რომ ჩავიცვა. ისეთი კომფორტული, ესეთი ფხრიწებით, შეხედეთ. გრილი. კი, თან გრილი და რაც ავარია ბავშვის ტერფს ძალიან დიდი მისდა. ზომები არის, ზომები პატარა სუპორნი სუპინატორები. სუპინატორები და ნუ არ ვიცი. ფასი არის 29 ლარი მხოლოდ და მხოლოდ. ხო, ამაზე არ არის, ხო? წაზაკლება არის მხოლოდ 29 ლარი. არის 29 ლარი, კი. 29, ნუ გეხვეწებით. და აი ზუსტად აი ამას ვიძახი, რომ იმდენად ბიუჯეტურია და იმდენად კარგი ხარისხის. და თან მეუბნები, ახლა მაგალითად ეს შარვალი მაგალითად ავირჩიე ნავნეში და ყველა მეკითხა, ვაიმე რა ამას შარვალი გაცო, იმიტომ რომ აი ნავნეში ესეთი ხარისხიანი სამოსი სუფთა აბრეშუმი შარვალია ხა და ჩემი შარვალიც ნავნესია. დიახ, ბატონო, დიახ.
და თან კიდე მინდა გითხრათ რომ ჩვენ არ ვიქნებით ახლა ერთი თვე თითქმის ეთერში მაგრამ აბსოლუტურად ნამდვილად აგრძელებს განახლების ყოველ კვირას იქნება კოლექციის განახლებები და უკვე სექტემბერში დაგიბრუნდებით საშემოდგომო კოლექციით ახალი ტრენდებით ახალი სიახლებით და რა ვიცი მე მგონი შევაყვარეთ თავი ჩვენ მაყურებელს ჩვენი რუბრიკით და კიდევ საინტერესო ამბებით ისტორიებით რჩევებით დაგიბრუნდებით ჩვენ ძალიან კარგი ისტორიები გვიამბე შენ არა ერთი და ძალიან დიდი მადლობა ჩვენი თვალსაჩინოების გაფართოებისთვის გარდა იმისა ვიზუალურად კარგი ბლოკი იყო ბევრ დასასრულს ხედავდით ბევრი რამეც გავიგეთ და ამისთვის მადლობა ხო აბა რა იმიტომ რომ ყოველთვის არის საინტერესო საერთოდ ყველაფერს აი და სულ ვიძახი ხოლმე რომ ისტორია აქვს ყველაფერს ნიფთსაც სამოსაც და ეს სამოსი და რაღაცა ისტორიაც შენ თვითონაც გახსენდება აი მაგალითად რო ვიცით ხოლმე აუ გახსოვს აი ეს კაბა იქ რომ ეცო და იხსენებ თელ იმ ამბავს ნახე ისტორია ხო აი არასოდეს ეგეთი რამე არ გახსენება არ მქონედა და ის კაბა რო იქ მეცო აი შენ არადა ხო და მინდა აი მართ არასოდეს დედა ის კაბარი კაბაზია გლაპარაკი როგორ გავახვიძო ჩემ თავში და დააკეთე რუბრიკა აჰა როგორ გავახვიძო ქალში ქალი ერთი რამ მინდა რომ შენზე უნდა გავაკეთე სულ პირდებოდი მთელი სეზონი მაგრამ სულ რაღაცა აი ახლა გავაკეთებ და აი სექტემბრი და გეფიცები პირველივე გადაცემას მოგიზღნი შენ რომ განიკოს განქალება როგორც ამიჯოხაძე იყო და სიუღას დავადეთ რა რაცულა ერთი რამ მინდა გითხრათ კიდე ესე იგი ხო ჩამოთვალეთ ყველაფერი რა იყიდება ნავნეში და არასოდეს არ გიხსენებია და ვარ აი ცხოველურად მომხმარებელი. ვაუ, რა გამოგვჩა? გადავირიე. სათვალე. აი ეს სათვალე ნავნესია. დაალამაზი. და ფოთშორის ბევრი ძალიან საინტერესო სათვალეებია და მოკლედ ხო, ამაზე ჩვენ მქონდა რუბრიკა. მქონდა ჩვენ. აბა რა ჩვენ მქონდა ერთი გადაცემა თუ გახსოვთ მიუძღვენით სათვალეებს და ყავდა ოფთალმოლოგი და რა აგვიხსნა რამდენად აუცილებელია კარგი ხარისხის სათვალეა შემოსული ხო ახლა ნუ იქ ორიგინალი არ არის პირდაპირ გეტყვით ეს არის ალბათ ნავნეს პროდუქციის 1%-ში შედის ისაც გვაქვს შანელის პატენტი და მაგრამ არის იმდენად მაღალი ხარისხი რაც სხვა მაღაზიებში ბრენდულ მაღაზიებში შეიძლება ნახოთ ძალიან ძვირად და არის ძალიან მაღალი ხარისხის ხო ჩვენ ვიმეცადინეთ ამ თემას ოპტიკური მინა ჩარჩოები არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ჩარჩო თუ მოირგე კარგად, მე მინას მიდიხარ უკვე და ჩვენ მინა გამომცვალე. ხო, ერთ სიახლეს დავაანონსებ დღევანდელ დღევანდელი გადაცემის საშუალებით, ნავნე ჰოუმი, რომელიც ხოლმე გლდანში ქონდა, ამ ეტაპზე უკვე სანდრო ეულის ფილიალში ვაჟებსაი ფშაველაში შეუძლია ჩვენს მომხმარებელს იხილოს. იქვე სადაც იყო თქვენი ფილიალში, კი, ჩვენი ფილიალის გარკვეული ნაწილი გამოიყო ნავნე ჰოუმისთვის, აქ შეხვდებით უმაღლესი ხარისხის ჭურჭელს იაპონური ბრენდის, რომელიც საკმაოდ ბიუჯეტურად არის წარმოდგენილი ჩვენს ფილიალში. მომხმარებლისთვის ეს სიახლე და ჯერ არსად არ დაგვიანონსებია, ამიტომ ვისაც ეს აინტერესებდა და ხშირად იყო ხოლმე რომ რემონტი მაქვს სახლში. ვერ გავდიოდი, ვერ გადიოდნენ ტერიტორიის გამო, ხშირად გლდანში და იყო მოთხოვნა ძალიან მაღალი. ამიტომ იმ ადამიანებს, ვინც ვერ ახერხებდნენ გადაადგილებას, შეუძლიათ რა უკვე ესტუმრონ სანდრეულის ფილიალზე ბაზოფშაველა. 7 აშ, ნუ, აქსესუარებია. ვიცი, იქვე ცხოვრობ ხიდის მიღმა, მე ხოროპთან ნავლე არის ხიდის აქეთში ვაში კი მდინარე მოდის. ძალიან კარგი. ასე რომ გვაქვს სიახლე ბრიტანული ბრენდი Dearbody განახლდა ნავნეში. ჩვენთან როგორც დალიმაღნიშა ფასდაკლებების საზაფხულო კოლექციაზე გრძელდება და მეცადეთ რომ მაქსიმალურად უყოფილიყავით ყველა მიმართულებით მზად არა მარტო სამოსის მიმართულებით არამედ კოსმეტიკის მიმართულებით ეს არის საზაფხულო შიმერები და ტანის მოვლის ხაზი რომელსაც აქვს საოცარი სურნელი და არის ძალიან გამყოლი. ასე რომ ესე საკმო ბიუჯეტურად არის და ნებისმიერი გემოვნების ადამიანს შეიძლება რომ არჩიოს მისთვის სასურველი სურნელი. ასე რომ ეს არის სიახლეები, რომელიც ნავნეში დაგვწერთ. და ერთი სიახლე ვიცი ზუსტად რომ სექტემბრიდან იქნება უფრო მეტი ლუქს ბრენდების სამოსები და ეს როგორ მიხარი არიცი? იმიტომ რომ ხარისხი და ესეთ ბიუჯეტურ ფასადს შეძენა, ეგეც ესეთი სამოსის რომელიც წლები მოიხმარ და იქნები კმაყოფილი ბედნიერი და
Lamazi. Galaghebuli. Zina, tkvi ori sitqva. Da, unda ide aris at brendi, romelic kha adamianebs atslavs, a eseti sikharuls ra. Me mkonda sanam navneshi mavidadi da navnes gundis tsavli gavxtebodi, mudmevat mkonda viqavi navnes mokhmarebali da mikharoda ra ro qidulobdi tsalian magari brendis samos. ძალიან იაფად და ეს იმდენად მაბედნიერებდა და დღემდე მიხარია რომ ბრენდი პოზიციონირებს ესე რომ ადამიანებს საშუალებას ვაძლევთ ძალიან კარგი ბრენდების და მაღალი ხარისხის პროდუქცია ძალიან იაფად შეიძინოს და სექტემბრიდან ზუსტად ამას ვაანონსებთ რომ გრანდიოზული განახლებები იქნება და ნამდვილად იქნება ერთ-ერთი საყვარელი ადგილი სადაც სექტემბრისთვის ახალი სეზონისთვის და ახალი ცხოვრებისთვის მე მოებზადოთ დასვენები და დაბრუნებულება. გახე რომელ ფილიალშია? ორივეს მადლობა. დაინის ფილიალში. აქედან დაიწყე ჯაჭვი ვერძი არის. გამიგე შეგილე გამოხვიდე და ლიყავ უკან შეbrunდე და მე ყოველწოს აკაური ფილიალის პარკინგის პრობლემა საერთოდ რო არ არის. და აი გამშლოვანი ახლა არავინ არ თქვას რომ არ არის მშლოვანი. კაი, დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. მე სიმადლობაც ასე ვხედავ რომ სექტემბრისთვის არა, მაგრამ რამდენიმე წელიწადში ყველა დიდი მოლი ნავნეს სახელით იქნება. საქართველოს დალი მადლობა, კარგი იყო შენთან მუშაობა, თანამშრომლობა დალი. დღეს ამთავრებს სეზონს ჩვენ კი ხვალ. ახლა რაც შეეხება ჩვენ ერთგულს მაყურებელს, ერთგულ მაყურებელს, რომელიც სულ გიყურებს, ხვალის გადაცემა, რომელსაც აუცილებლად უნდა უყუროთ სექტემბრიდან ჩვენ ძალიან ბევრი სიახლე და ძალიან კარგი სურპრიზი გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის. ნაწილს ხვალ გაგანდობთ, ამიტომ ხვალ აუცილებლად გვიყურეთ. ჩვენ კი ვმშთობებით ხვალამდე, დალის კი ვმშთობებით სექტემბრამდე. ნახვამდის კარგად და ნახვამდის ძალიან მიყვარს. ხვალ მე შეგდები, არ მოიწქინოთ, მე შეგდები ხვალ. რა კარგი.